ბატონ გიორგის, მაგრამ სიცოცხლეშივე სიყვარული, ეგ ბმულება, მეგობრობა და სიკეთე მიაგებენ ჩვენს მართლაც შესანიშნავ მეგობარს. მაშ ასე შევუდგეთ ძალიან ლამაზ მოვალეობას და თქვენთან ერთად დავიწყოთ არაჩვეულებრივი საღამო, რომელიც იქნება გამთბარი და ამაღლებული არაერთი გამომსვლელი და არაერთი შესანიშნავი სიტყვით, სადაც კიდევ ერთხელ წარმოჩინდება ამ მართლაც ამაღლდარი ადამიანის დამსახურება თავისი ქვეყნისა და სამშობლოს წინაშე. მაშ ასე ვუხმობთ ბატონ გიორგი მეკვეველს. ბატონ. და ეგებს და მეორე დღეს ნეთისქვიდე სოფელ სოფელ ედებდა და იძახდა ერთი ტომი ჩემ ამ სოფელს ეხმრო სიძე ქალიშვილი გედიოდა. ამ ციცეტავა ამ ქვეყნიდან როგორც ფოთოლი შემოდგომისას იგი დასხდა უშვილო. დიდი მადლობა. ძალიან გახარებული ვარ. ასეთი დღეები ჩემ ცხოვრებაში შევშეთა დამდგარა. თანაც 70 წელს მეორედ აღარ გავხდები, ხომ არ? გამეხარდა რომ ძალიან ბევრი გულშემატკივრები მყოლია, ლექსი ბევრს ყვარებია და რაც მთავარია ლექსს როცა კაცს უყვარს ეს კეთილი კაცია. თვითონ ლექსია სიკეთე. ყველა დიდი მადლობელია. ბატონი გიორგი არის არაჩვეულებრივი პოეტი, არაჩვეულებრივი ადამიანი, მეგობარი, პედაგოგი და ეს თვისებებია სწორედ რამაც მას განსაკუთრებული პატივისცემა დაუმკვიდრა და განსაკუთრებული სიყვარული მოუტანა ხაშურის საზოგადოებაში და მე ძალიან მიხარია, რომ აი ყველა ერთსულოვანია დღეს და ყველა გახარებული ულოცავს გიორგის აი ამ მართლაც სახელოვან თარიღს, ამ იუბილეს და ეს მგონია რომ არის არა მარტო გიორგის დღესასწაული, არამედ მთელი ჩვენი ქალაქის დღესასწაული. ჰელავ საერთოდ ძალიან დიდი მადლობა, ალბათ მთელ საზოგადოებას უნდა გადავუხადო დიდი მადლობა ესეთი ლამაზი საღამოსათვის. ძალიან ვღელავ და ძალიან ბედნიერი ვარ, მე ამაყება რომ მისი ოჯახის წევრი ვარ, მე ამაყება ნამდვილად. რა ვიცი, ალბათ არაჩვეულებრივია. უსურვებ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, ძალიან დიდხანს სიცოცხლეს, რომ ჩვენ გაგვახაროს. მე ძალიან ბედნიერი ვარ. მადლობა. ის დღევანდელი დღე არის შესანიშნავი პიროვნება ნამდვილად მთელი კოლექტივისათვის და უსურვო ჯანმრთელობა, დიდხანს სიცოცხლე და ბედნიერება თავის ლამაზ ოჯახთან ერთად. ბატონო გიორგი არის ერთ-ერთი ყველაზე გამოჩენილი ადამიანი აქ. მრავლად იყო ნახსენები მრავალი გამომსვლელის მიერ, მაგრამ ჩამოთვლილი კიდევ არ იყო ის სფეროები, რასაც ბატონო გიორგი მოღვაწეობდა. მე კიდევ დავუმატებდი, პოეტი. ბუჭიდავე ხომ თქოს, სუფრის ცნობილი თამადა, სიტყვაძარღვიანი თამადა, მოჭადრაკე და უპირველესი მეგობარი, უერთგურეს მუსიკალურობითაც გამოიჩინა. ქართული ხალხური სიმღერის დიდი მოტრფიალი და მოყვარული. დიდი შემფასებელი. დროს ბატონ გიორგის ეხლა 70 წელი მიულოცეთ, მალე 100 წელი მიგველოცოს. ისე ბატონი გიორგი ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ჩემი მასწავლებელი იყო წლების მანძილზე. უსურვებ დღეგრძელობას. გოგიწერეთები დღეს თქვენთან სიყვარულად ჩამოვიდა ჩვენი. არა!.